თემები, რომლებიც გვეხება. საკითხები, რომლებიც ყოველთვის აქტუალურია. ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე ტელერადიო კომპანია ქვემო ქართლი წარმოგიდგენთ რადიო იმედის გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9. რა საერთო აქვს განათლებასა და კვების კულტურას ერთმანეთთან? როგორია ჯანსაღი კვების პირამიდა? ამ და სხვა საინტერესო თემებზე ვისაუბრებ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში. ეთერშია გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, თამარ მანჯავიძეს, ექიმ პედიატრს, მედიცინის დოქტორს და რაც მთავარია, ძალიან საინტერესო წიგნების ავტორს. ერთ-ერთი წიგნი, რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი, ეს არის მხიარული გაკვეთილები კვებაზე. ეს არის ერთგვარი სახელმძღვანელო და ჩვენ ამ სახელმძღვანელოთი განსაკუთრებით დავინტერესდით. როდის შეიქმნა იმის აუცილებლობა, რომ ამ ტიპის სახელმძღვანელო დაგეწერათ? და აქვე ვეტყვით ჩვენ მსმენელებს, რომ აქ არ არის საუბარი მხოლოდ კვების კულტურაზე, აქ არის სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხები, თემები, რაც შეეხება დღის წესრიგს, რაც შეეხება პირად ჰიგიენას, თუმცა უმჯობესია, რომ დეტალებზე თქვენ ისაუბროთ. დიდი მადლობა. სახელმძღვანელო მხიარული გაკვეთილები კვებაზე. ეს სახელმძღვანელო, რომელიც თქვენ აქ აქვს წარმოდგენილი, არის განკუთვნილი მესამე კლასის ბავშვებისთვის. პროექტი გახლავთ ნესტლე ჯამთელი ბავშვები გლობალური პროგრამა საქართველოში, რომელიც არ მიმდინარეობს მხოლოდ საქართველოში, ამის საერთაშორისო გამოცდილება არსებობს. კონკრეტულად ეს პროექტი დაახლოებით 80-მდე ქვეყანაში მიმდინარეობს და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის პრინციპების ამსახველი პროექტების საგამართლებლო სისტემაში მიმდინარეობს ძალიან ბევრ ქვეყანაში სხვადასხვა ფორმით. ეს გახლავთ მტკიცებულებებზე დამყარებული გამოცდილება, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პრინციპების სწავლება უნდა დაიწყოს ჯერ კიდევ ადრეულ ასაკში, ადრეული ასაკი ეს გახლავთ 6 წლამდე ასაკი დაბადებიდან და გაგრძელდეს საგანმანათლებლო სისტემაში, საჯარო სკოლებში. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რამე თუ ასეთი დამოკიდებულება მომავალში ამცირებს ბავშვთა არასწორი ქცევის, კვებითი ჩვევების და თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანი დაავადებების განვითარების რისკს მოზრდილების ასაკში. ეს არის სერიოზული პრობლემა დღეს მსოფლიოში. მსოფლიოს წარმატებული საზოგადოება, მეცნიერები დიდი ხანია ფიქრობენ, როგორ უნდა მოხდეს აი პრობლემების მოვლა, რომელიც დაკავშირებულია ადამიანის ჯანმრთელობასთან და მათ, ასე ვთქვათ, არასწორ ქცევებთან, მავნე ჩვევებთან, რაც საკმაოდ კარგად და მრავლად არის ჩვენს გარშემო. შეგვიძლია რომ კვებასთან მიმართებაში ვეხმაროთ სიტყვა მავნე ჩვევა, რაღაცა უფრო ასოცირებულია უფრო კვებასთან დაკავშირებული ჩვევები. არსებობს ესეთი. თქვენ გულისხმობთ ტკბილეული, ეგრეთ წოდებული არაჯანსაღი საკვები, პროდუქტი, ტკბილეული, უამრავი არაჯანსაღი საკვები და თუნდაც არასწორი კვების რეჟიმი. თუნდაც. რომელიც მიგმული არის დღის წესრიგთან. მიგმული არის დღის წესრიგთან და ეს ყველაფერი უკავშირდება, თუ ხა ჩვენ ბავშვებზე საუბრობთ, ბავშვის სწორი განვითარების შეფერხებას. თუ ყველაფერი სწორად არ მიმდინარეობს, ისე როგორც ეს ბავშვს ესაჭიროება და არა ისე როგორც ჩვენ ხანდახან მიგვაჩნია საჭირო, თან როგორც ჩვენ მოვიცლით, ასე ვთქვათ, ეს აისახება ბავშვის სხვადასხვა სფეროს განვითარების შეფერხებაზე და ეს არის კოგნიტური განვითარების სფერო, ეს გახლავთ ფიზიკური განვითარების სფერო, ფსიქოემოციური სფერო და ასე შემდეგ. ამდენად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მეორე ძალიან საინტერესო საკითხი, რაც ასევე მტკიცებულებებზე არის დამყარებული, მაგალითად ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ყველა თავის წევრ ქვეყანას აძლევს ისეთ რეკომენდაციას, რომ საგანმანათლებლო პროგრამები უნდა მუშაობდეს არამხოლოდ პროსებისთვის, ან მშობლებისთვის, არამედ ბავშვებისთვისაც. რამე თუ მათ თვითონ უნდა ქონდეთ შესაძლებლობა გააკეთონ სწორი არჩევანი, რადგან მათ ცხოვრებაში დგება უკვე გარკვეული პერიოდი, როდესაც ისინი არჩევანს თავად აკეთებენ და ეს პერიოდი არის სკოლა. სკოლაში მათ შეუძლიათ შევიდნენ სკოლის სამზარეულოში, გამოვიდნენ სკოლიდან და მოხვდნენ, ასე ვთქვათ, მაღაზიაში, სუპერმარკეტში, მათ რაღაც გარკვეული თანხა ბევრი არა, მაგრამ მაინც აქვთ და ეს თანხები საკმარისია ხოლმე მათთვის, იმისთვის, რომ მათ შეიძინონ სტრაფიკების პროდუქტი, ჯუვაჩკა მაგალითად, წარეჭი, რეზინა და ასე შემდეგ. ბავშვმა თუ იცი
ის რა არის მისთვის სასარგებლო და ეს თუ გააზრებული აქვს მას, ის უკეთ აკეთებს სწორ არჩევანს კვების, ჯანსაღი კვების მიმართ. ერთ-ერთი კითხვა ჩვენ დავაანონსეთ სოციალურ ქსელში, რომ თქვენ იქნებოდით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ერთ-ერთი კითხვა მოგწერა მშობელმა და მან განაცხადა, რომ არსებობს ასეთი მიდგომა, მშობლები არიდებენ თავს სტრაფი კვების ობიექტებს, არ დავაკონკრეტდები და არ დავასახელებ, რა თქმა უნდა, და ისინი ამით ცდილობენ, რომ დაიცვან თავიანთი შვილები და არ გამოუმუშავონ მათ რჩევა, ჩვევა და სიყვარულის სტრაფი კვების ობიექტების მიმართ. მაგრამ არის თუ არა ეს მიდგომა გამართლებული და ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ბავშვს როცა შესაძლებლობა ექნება, რომ გასინჯოს ასეთი ტიპის საკვები, ის აუცილებლად გასინჯავს მას და პირიქით, შეიძლება მას გაუჩნდეს უფრო დიდი ინტერესიც. როგორ შეიძლება დავიცვათ მხოლოდ? ხო, ალბათ არსებობს რაღაცა ხერხი, როგორ შეიძლება გავმოდი. ხო, მშობელი, რომელმაც ეს კითხვა დაასვა და თუ როგორც მე გავიგე თქვენი მონათხრობიდან, ის არიდებს ბავშვს. დიახ, საერთოდ არასდროს არ მიყავს, დიახ. არ მიყავს, ეს არის სწორი დამოკიდებულება. ზოგადად, ეხა თუ ბავშვი იმას აქვსში, როდესაც მას თვითონ არა აქვს შესაძლებლობა გასინჯოს, ასე ვთქვათ, სწრაფი კვების პროდუქტი, თუნდაც გასინჯოს, რაც ნიშნავს კომპიუტერთან თამაში. ეს არის ყველაფერი უფროსების მიერ შეთავაზებული. და იმ ასაკში, როდესაც ბავშვს არ აქვს გააზრებული, რამდენად მავნეა მისთვის ასა თუ ის ჩვევა, ის არჩევანს ვერ აკეთებს სწორს. მთავარია, რომ ბავშვი იმ ასაკამდე მივიდეს სწორი განათლებით და განვითარებით, როდესაც მას სწორი არჩევანის გაკეთება შეუძლია. და სწორედ აი ეს არის ჩვენს მიერ სწორი გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ის დავიცვათ, მავნეთ მოქმედი აგენტებისაგან იმ ასაკში, როდესაც მას თავად დამოუკიდებლად არჩევანის გაკეთება არ შეუძლია. და რამდენ რომელ წლამდეს ეს როდია? ვიცით რა, ეს არის კონკრეტულად ესეთი ჩამოყალიბებული ასაკი, შესაძლებელია არ არსებობდეს, მაგრამ დაწყებითი სკოლა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ბავშვი იღებს ძალიან დიდ ინფორმაციას და თან ეს ინფორმაცია არის საკმაოდ მრავალფეროვანი. სწავლობს სხვადასხვა საგანს, მათემატიკა იქნება ეს თუ ბუნებისმეტყველება, ქართული და ლიტერატურა და ასე შემდეგ. და აი ეს ძალიან მარტივი საკითხები, რომლებიც დაკავშირებულია ჯანსაღი ცხოვრების წესის პრინციპებთან, არანაირად არ აკნინებს მის განათლების მდგომარეობას. პირიქით, ეს ხელს უწყობს იმას, რომ ის უფრო კარგად და სწორად განვითარდეს. დაახლოებით 10-12 წლამდე თუ ბავშვი მიიღებს მისი ასაკისთვის შესაფერის, ამასაც აქვს მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ფორმით, რა სიტყვებით, როგორი დამოკიდებულებით მივაწოდებთ ჩვენ მას ამ ინფორმაციას. სხვათა შორის, არ არის უცხო და თქვენც არ გაგიკვირდებათ, რომ ძალიან ბევრ ოჯახში, ესე ვთქვათ, სუფრა არის ბრძოლის ველი. მშობლები და ბავშვები რაღაც გარკვეულ უგმას აჭმელზე ებრძვიან ერთმანეთს. ეს არ არის სწორი დამოკიდებულება და აი ამდენად ბრძოლის ველად რომ არ გადაიქცეს, ასე ვთქვათ, ბავშვის სწორი ჩვევების ჩამოყალიბება, ეს უნდა მოხდეს თანმიმდევრული განათლების გამოყენებით, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო პროგრამების გამოყენებით. და ეს გამოცდილება მსოფლიოს აქვს და მსოფლიომ უკვე მტკიცებულებებმა დაადასტურა ის, რომ სხვადასხვა პროცენტით შემცირდა მავნეჩვევები ბავშვებში, მაგალითად ნარკოტიკის გამოყენება ამერიკაში ჩატარდა, მაგალითად კვლევა, როდესაც დაიწყეს იქ ნარკოტიკისა და მავნეჩვევების საწინააღმდეგო კომპანია და სკოლებში შეიტარეს საგანმანათლებლო ინფორმაცია, ახალგაზრდების 60%-მა აღარ მიჰყო ხელი ნარკოტიკების გამოყენებას. ესეც არ არის გასაკვირი, რომ ბავშვ თუ ინფორმაციას არ მივაწოდებთ რაღაც გარკვეული აგენტის მავნეობის შესახებ, მას ეს არასდროს არ ეცოდინება. ბავშვებისთვის ინფორმაციის მიწოდება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი, მაგრამ ერთ-ერთ მნიშვნელოვან რგოლს წარმოადგენენ მშობლებიც. მშობლებსაც სჭირდებათ გარკვეული ტიპის ინფორმაცია, ეს ინფორმაცია მათ უნდა მიიღონ როგორც ექიმებისაგან, ფსიქოლოგებისაგან. ჩვენ ვიზდებით ჩვენ შვილებთან ერთად, ჩვენ სწავლობთ და ყოველი დღე ჩვენი ერთობლივი ცხოვრების არის რაღაც ახალი შეცნობა, მაგრამ არსებობს სტერეოტიპები, მაგალითად მშობლებს ხშირად აწუხებს, რომ ჩემი შვილი უჭმელია, არ ჭამს საჭმელს, მე ვგულის მოფეხა დაწყებითი კლასის ან სკოლამდელი აღზრდის ბავშვებს, ამიტომ ისინი თანახმარია, რომ
ნებისმიერი საკვები მიიღონ მათ და ვთქვათ არ არიან ორიენტირებულები უნდათ რო იყვნენ, მაგრამ განსაკუთრებულად ორიენტირებულები ჯაზ რა არის ამ მიმართ, აი რა არის გამოსავალი ჯობია რომ საერთოდ არ მიიღოს ბავშვმა საკვები გარკვეული პერიოდის განმავლობაში თუ ჭამოს ის რაც მას უყვარს, ეს არის დილემა ხო? წარმოუდგენელია რომ უზარმაზარი ჩამონათვალი საკვებიდან არ არსებობდეს ისეთი საკვები ჯანსაღი კვების პროდუქტ შორის რომელიც ბავშვს არ მოსწონს ან არ უყვარს, ან წარმოუდგენელია ისიც რომ ჩვენ ვერ შევძლოთ მოვამზადოთ ისე ეს საკვები რომ მისთვისაც გემრიელი იყოს და არა მხოლოდ გემრიელი, არამედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას თუ როგორ გამოიყურება ეს, ლამაზი უნდა იყოს, ფერადი, მაგალითად სალად როცა გაუკეთებენ ბავშვს ან ბოსტნეულის სუპს ხო, იქ აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული სტაფილო, სხვადასხვა ბროკოლი მაგალითად, მწვანე ვარდის, ეს მოსწონთ ბავშვებს ძალიან. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმაზე რომ ეს ყველაფერი ბავშვისთვის იყოს როგორც მოსაწონი ასევე გემრიელი. აუცილებელია მშობელი საკვებს როდესაც ამზადებს გასინჯოს, იმიტომ რომ ეს გემრიელი უნდა იყოს, რახან ბავშვი პატარა ეს არ ნიშნავს იმას რომ ან უგემური საჭმელი უნდა ჭამოს და ჯანსაღი კვება არ ნიშნავს უგემურ საკვებს. რასაკვირველია ჯანსაღი კვებაც არ ნიშნავს უგემურ საკვებს. აქედან გამომდინარე რასაკვირველია მშობლებს ეს საჭიროება დახმარება ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ახლა ამ ცირე დროში. დიახ, მაგრამ დაჭაგუძია გარკვეული ტიპის რეკომენდაციები რომელიც რეცეპტები მივცეთ მშობლებს, მაგრამ ის რაც მავნეა ეს არავითარ შემთხვევაში არ არის მისასალმებელი, რახან ბავშვი არ ჭამს ჯანსაღს პროდუქტს, მას მივცეთ არა ჯანსაღი. აი, მას არაფერი არ უყვარს, ხო არსებობს ასეთი გამოთქმა თქვა რაღაცა. თანდათანობით ეს უცებ სამწუხაროდ მავნე ჩვევა არასდროს არ ალაგდება ხოლმე, ასე ვთქვათ, ამას გარკვეული პერიოდი ჭირდება. დედა სჭირდება ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა არის ჯანსაღი კვების პრინციპი, რა არის ჯანსაღი პროდუქტი, რა როგორ მოამზადოს ის, როგორ შეესთავაზოს, როგორი დამოკიდებულება ქონდეს ბავშვს და სხვათა ბავშვთან და სხვათა შორის მიღებულია პრაქტიკაში არამხოლოდ კვებასთან დაკავშირებით, არამედ სხვა ჩვევებთან დაკავშირებით ბავშვის წახალისების მეთოდი. სხვათა შორის აქაც არის ესეთი შემთხვევები, როდესაც მშობლები ხანდახან წახალისებენ ხოლმე ბავშვებს ისეთი რაღაცით, რომელიც არ არის მისი. აი, ერთ-ერთი კითხვა, რომელიც მოგწერა ჩვენ მომსმენელმა, ის ინტერესდება, რომ რამდენად მისაღები არის, რომ საკერძის მიღების შემდეგ, თქვათ, რომელიც ბავშვს ნაკლებად უყვარს, დასაჩუქრდეს ის ტკბილეულით. არ არის მისაღები. აი, იგივე აქ წახალისებაზე არის საუბარი, წახალისების პოლიტიკაზე, დიახ. აი, ეს პოლიტიკა მიღებულია, როდესაც ჩვენ მუშაობთ ბავშვთან, მაგრამ ეს არ გულისხმობს არაჯანსაღი საკვები პროდუქტის გამოყენებას ან ნებისმიერი რაღაცის გამოყენებას, მაგალითად, ჩაგიჭერ კომპიუტერს და გათამაშებ ან ტელევიზორთან, ხო, გაყურებინებთ, ეს არა. უნდა შევარჩიოთ ისეთი წახალისების ფორმები, აი მაგალითად წავედეთ სასეირნოდ, მაგალითად დავჯდეთ ველოსიპედზე, მაგალითად ესეც არ არის აუცილებელი, არის რაღაცა ალბათ რაც ბავშვს ძალიან მოსწონს, შეიძლება მშობელმა რაღაც ლამაზი სმაილი კი დაუხატოს და მიუწებოს სადღაც სხვადასხვანაირად, ლამაზი წინადადება დაუწეროს, მანტი გააკეთოს და ის აჩუქოს და ასე შემდეგ. იმის მიხედვით ვისთანა გვაქვს ხა საქმე, გოგონასთან, ვაჟთან და რა ასაკთან გვაქვს საქმე. მშობელმა აუცილებლად, კარგმა მშობელმა ძალიან კარგად იცის მისი შვილის ხასიათი და ძალიან კარგად იცის რა მოსწონს და რა უყვარს ყვარს მას, აი მდით ჩამონათვალს რათმაც გარემოში არის საკვების გარდა და ყოველთვის უნდა ამოარჩიოს ის რაც ბავშვისთვის არის სასარგებლო და იმითი უნდა წაახალისოს და არა იმითი რაც ასე ვთქვათ უცბად არის ხელმისაწვდომი და მარტივად. ჩვენი მშობლების პრობლემა იცით რაში მდგომარეობს? იმაში რომ ისინი არიან ძალიან დაკავებულები. ეს ჩვენი საუკუნის პრობლემა. ისინი არიან ძალიან დაკავებულები, პრაქტიკულად მათ არა აქვთ ურთიერთობა ბავშვებთან და ეხლა საკმაოდ გავრცელებულია და სამწუხარო ფაქტია ის, რომ ბავშვის კვების პროცესში თვითონ მშობლები ჩაურთავენ ხოლმე რაღაცა მულტფილმს, სიმღერას და ბავშვი აბსოლუტურად მექანიკურად ჭამს იმას, უყურებს და ჭამს. ესეც კატეგორიულად დაუშვებელია, იმიტომ რომ კვების პროცესი ეს არ გახლავთ, ასე ვთქვათ, შიმშილის დაკმაყოფილების თვის გამიზნული. კვების პროცესი ეს არის ადამიანის ნორმალური ორგანიზმის ფუნქციონირებისთვის, იქიდან ორგანიზმა უნდა მიიღოს ენერგია, ვიტამინები და ასე შემდეგ. ეს არის სერიოზული პროცესი, რომელზეც ორგანიზმი მუშაობს და ყურადღება ამ დროს აუცილებლად უნდა იყოს კონცენტრირებული თვითონ ამ პროცესზე. ბავშვი, როდესაც ტელევიზორს უყურებს, ის მექანიკურად აკეთებს ამას და არანაირად ყურადღება ამ პროცესზე კონცენტრირებული არ არის. გარდა ამისა ეს გადადის ჩვევაში და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ
საქართველოში კვლევები, რომელიც ვარ მონაწილე რამდენიმე ნუტრიციული კვლევის, დადასტურებულია, რომ საშუალოდ 30-დან 40%-მდე ბავშვები ან ტელევიზორთან, ან კომპიუტერთან იკვებებიან. თქვენ ხა შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ჭარბი წონის. იმიტომ რომ ამ დროს ადამიანი ვერ აკონტროლებს რა სჭამს და რამდენ სჭამს. და განსაკუთრებით, როდესაც ბავშვი ეჩვევა აი ასეთ გარემოში კვებას, ეს გახლავთ ერთ-ერთი მავნე კვებითი ჩვევა, ასე ვთქვათ, როდესაც ადამიანი იკვებება მაშინ, როდესაც კითხულობს, როდესაც ტელევიზორს უყურებს, ან ასეთ შემთხვევაში ისინი ყოველთვის სადილს აღარ მიირთმევენ, ხო? და გადადიან საცმაცუნო საკვებზე, ასე ვთქვათ, იქ არის თხილეული, ჩხირები, რაღაცა მწვარი კარტოფილი, ჯიპსი და ასე შემდეგ. რაც სტრაფი კვების პროდუქტია, რომელიც უხშირესად გამოიყენება ესეთ შემთხვევაში და გარდა იმისა, რომ ეს მავნეა ჯანმრთელობისთვის, ის ასევე იმ რაოდენობით არის მიღებული ადამიანის მიერ, რომელიც არის ჭარბი მისთვის და ეს მოცულობა მისთვის საჭირო არ არის და იწვევს წონაში მომატებას და ამავე დროს იმას, რომ ადამიანი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ის კომპიუტერთან, ის არის უმოძრავო მდგომარეობაში და ყველაფერი ეს დადებული ერთმანეთზე, ჩვენ გვიქმნის ერთ-ერთ რისკ ფაქტორს სხვა დაავადებების განვითარების, რაც არის ჭარბი წონა. ჭარბ წონასთან დაკავშირებით არის თუ არა ამ კვლევების თანახმად პრობლემა საქართველოში? ბავშვებია სხვათაშორის გარკვეული წლების წინ აღინიშნებოდა, აქაც სტერეოტიპზე მინდა ვთქვა, რომ აღინიშნებოდა, რომ საქართველოში ეს პრობლემა არ არსებობდა. რასაკვირველია, ყოველთვის იყვნენ ჯარწონიანი ადამიანები, მაგრამ ჩვენ ახლა უყურებთ სტატისტიკურ მონაცემებს და რამდენად ვრცელდება ეს. აი 2009 წელს ჩატარდა გაეროს კვლევა, სადაც პირველად გამოჩნდა 5 წლამდე ასაკში ჯარწონიანობის მატება 19.20%-მდე და ეს საკმაოდ მაღალი ციფრია. ხალებში საკმაოდ მაღალი ციფრია და უკვე თანდათანობით პროგრესულად იზრდება და სხვათაშორის ამ ბოლო ხანებში თვალით შესამჩნევიც გახდა ბავშვებში. აი ხა სკოლაში რომ გაივლით, ერეფანში უკვე გაცილებით უფრო დიდი რაოდენობით ხდება ჯარწონიანი და ფსიქიკური ბავშვი, ვიდრე ათეულობით წლების წინ. ეს გამოიწვია ზუსტად აი არასწორმა კვების პრინციპებმა და მშდომარე ცხოვრების წესმა, რომელიც თან ახლავს არამხოლოდ მოზრდილების მუშაობას, არამედ ბავშვებისაც. ისინი სკოლაში შედან და შემდეგ სახლში, როდესაც მოდიან, გადმოინაცვლებენ სავარძელში ან ტელევიზორთან, ან კომპიუტერთან და თან იქვე მიიწვიან საკვებს. ეს ერთი. და გარდა ამისა არსებობს მართალი დაგეთანხმებით იმაში, რომ სტერეოტიპი ასაკოვან ადამიანებს, ბებიებს და ბავშვებს უყვართ, ასე ვთქვათ, ჩაპუტკუთებული ფუმფულა ბავშვები და ჯანმრთელობასთან ასოცირდება. გასოცირდებოდა თუ ასოცირდება, აი არ ვიცი, რომელ დროში ვისაუბროთ. ამას ამიტომ ვამბობ და შესაბამისად, როდესაც ჩვენ ბავშვთან ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, ინფორმაცია მნიშვნელოვანი არის არამხოლოდ ჩობლებისთვის, სწორი ინფორმაცია, არამედ ბებიებისთვის და ბაბუებისთვის, რომლებიც არიან ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ბავშვის ცხოვრებაში და რომლებიც უნდა იღებდნენ კიდევაც და იღებენ სერიოზულ მონაწილეობას მის განვითარებაში და განსაკუთრებით კვებაში. დღეს წესრიგზე ვსაუბრობდით, ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება და რეკლამაზე უნდა გავიდე. დღეს წესრიგზე ვსაუბრობდით და კიდევ ერთ-ერთ პრობლემას მინდა შევეხო, არ ვიცი, რამდენად პრობლემატურია და როდიდან დგება ეს პრობლემა. დღეს წესრიგთან პრინციპში ძალიან ახლო, ძალიან მნიშვნელოვანია დღეს წესრიგში მისი როლის განსაზღვრა, ღამე კვება. ეს ალბათ ღამე ჭამა ერთ წლამდე ბავშვებში უფრო აქტუალურია, მაგრამ შემდეგ ეს ჩვევა რაღაც ყალიბდება და ღამე ითხოვენ ბავშვები ჭამას. აი აქაც აი როგორი არის პედიატრების მიდგომა? დიახ, ეს კითხვა არის და მნიშვნელოვანი კითხვაა. წლამდე ასაკის ბავშვებში და 2 წლამდე ასე ვიტყოდიმე, თუ ბავშვი იმყოფება ბუნებრივ კვებაზე, ანუ დედის რძეს თუ იღებს, ამ შემთხვევაში რეკომენდებული კი არ არის, აუცილებელია, რომ ბავშვმა ღამე იკვებოს. ეხლა ეს სხვა თემა არის, ერთ-ერთი ხელშემწყობი პროცესი ლაქტაციის, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი წლამდე ასაკის არის და ის იმყოფება ხელოვნურ კვებაზე, კატეგორიულად დაუშვებელია, რომ ბავშვმა ამ ასაკშიც კი ღამე იკვებოს. რაც შეეხება მოზრდილ ასაკში, ერთი წლიდან 2 წლამდე ბუნებრივ კვებაზე მყოფ ბავშვის მშობელს, ჩვენ ვეუბნებით, რომ შეინარჩუნოს ერთჯერადი კვება, ანუ ძუძუ აჭამოს მას სიმბოლურად მაინც და ეს შეიძლება იყოს ღამის კვება და ის თანდათანობით უნდა ამოვარდეს 2 წლის ასაკიდან, მაგრამ სხვა საკვების გამოყენება, ან თუნდა წყლის დალევა შუაღამეზე და ის რომ მივაჩვიოთ ბავშვი ამას, ეს არის კატეგორიულად დაუშვებელი. რაგარას იწევს ეს შემდეგ? ეხლა საქმე იმაშია, რომ ღამე ეს არის ბიოლოგიური საათი ორგანიზმის ძილის.
ამ დროს მარტო ეს მექანიკურად კი არ გვეძინება ჩვენ. ჩვენი შინაგანი ორგანოები იგივე საწვის მომნელებელი სისტემა გადასული არის აი ძილის პროცესში, ასე ვთქვათ. და ესენი აქტიურად არ მუშაობენ და როდესაც ღამით იყვება ადამიანი და მით უმეტეს შეჭამს საჭმელს და მაშინვე დაიძინებს, იქ გადამუშავების პროცესები არის შეფერხებული და მიმდინარეობს მიღებული საკვების არა შეწოვა და გადამუშავება, არამედ პობიტი პროცესები, რაც არის საზიანო ადამიანის ორგანიზმის. შეიძლება ეს ჩვენ გაყვეს მერე ადამიანს მთელი ცხოვრების მანძილზე, რომ კონკრეტულ დროს ღამე კონკრეტულ შეკითხვა იყო თქვენს მიერ დასმული. აი ამ ჩვევების ჩამოყალიბება, რომელსაც ჩვენ თუნდაც დღეს ვიყენებთ მე და თქვენ, იწყება იქ, საძირკველი ადამიანის წორი ქმედების და მისი განვითარების დაბადებიდან იწყება. და იქ ჩვენ რა ჩვევასაც ჩამოვაყალიბებთ, არასწორად ძალიან ძნელია შემდგომ მისი განვითარება. ქალბატონ თამარ, ძალიან საინტერესო წარიმართა ჩვენი საუბარი და მე მინდა დაუბრუნდე ისევ იმ საკითხს, რაც დაიწყო ჩვენი გადაცემა, რას ნიშნავს მრავალფეროვანი კვება, ჩვენ ვისაუბრეთ აგრძალვებზე, ჩვენ ვისაუბრეთ გარკვეულ წესებზე, აი ამ ყველაფრის ფონზე როგორ შევინარჩუნოთ აი ეს მრავალფეროვნება. კარგი კითხვაა, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ ჯანსაღი კვების პრინციპებზე, უნდა ვიცოდეთ რას ნიშნავს ეს და ჯანსაღი კვების პრინციპის ორი უმნიშვნელოვანესი პრინციპი გახლავთ: მრავალფეროვნება და დაბალანსებული კვება. მრავალფეროვნება ნიშნავს იმას, რომ არსებობს უამრავი საკვები გარემოში, მაგრამ ეს საკვები გაერთიანებულია მხოლოდ ხუთ ჯგუფში, ყველა მათგანი. ეს არის ნახშირწყლოვანი, ცილოვანი და ცხიმოვანი საკვები, მინერალებითა და ვიტამინებით მდიდარი საკვები. მრავალფეროვნებაზე როდესაც ვსაუბრობთ, ნებისმიერმა ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ ყოველდღიურად მან უნდა მიიღოს საკვები ყველა საკვები ჯგუფიდან. ანუ იმისთვის, რომ ორგანიზმი უზრუნველყოს ცილი, ცხიმით, ნახშირწყლით, ვიტამინებითა და მინერალებით, მან ყველა საკვები ჯგუფი უნდა გამოიყენოს. ნახშირწყლოვანი საკვები გახლავთ მაგალითად მარცვლეული, ყველა ტიპის მარცვლეული, ეს იქნება ციციბურა, სიმინდი, საქმეა ხორბალი და ასე შემდეგ და მათგან მომზადებული სხვადასხვა კერძი. ძალიან მნიშვნელოვანი საკვებია, იმიტომ რომ ეს არის ენერგიის მატარებელი საკვები და ძირითადად უზრუნველყოფს ადამიანს ენერგიით. ცილოვანი საკვები, ეს გახლავთ ხორცეული, თევზეული, კვერცხი, რძის ნაწარმი და ამავე დროს ესენი შეიცავენ კალციუმსა და რკინას, ხორცეული რკინას და რძის ნაწარმი კალციუმს, იმისთვის რომ უზრუნველყოთ განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში ძვლის ჩამოყალიბების პროცესები წარმართოს წარმატებულად, ბავშვმა ყოველდღიურად უნდა მიიღოს რძის ნაწარმი, მაგრამ არა მხოლოდ ბავშვმა, არამედ მოზრდილმა ადამიანმაც, განსაკუთრებით ქალებმა მენოპაუზის შემდეგ კალციუმიანი საკვები უნდა მიიღონ ორჯერ მეტი რაოდენობით ვიდრე მამაკაცებმა. და ვიტამინებითა და მინერალებით მდიდარი საკვების წყაროს წარმოადგენს ხილი და ბოსტნეული და ისინიც აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ჩვენს ყოველდღიურ კვებით რაციონში. რაც შეეხება მეხუთე ჯგუფს, ეს არის ცხიმები და ტკბილეული მინიმალური რაოდენობით. ახლა რაც შეეხება დაბალანსებულ კვებას, ხო ეს არის მრავალფეროვნება. ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ყოველდღე უნდა ჭამოთ მრავალფეროვანი საკვები, მაგრამ თურმე აქვს მნიშვნელობა იმას, თუ რომელი ჯგუფიდან რამდენს გამოიყენებ საკვებს იმის თვის, რომ შენ მიიღო საკმარისი რაოდენობით ულუფაცილებისა მაგალითად, ხო? და აქედან გამომდინარე არსებობს ძალიან მარტივად დათვლილი ულუფების რაოდენობა, რომელიც ადვილად შეიძლება ისწავლოს როგორც სკოლის ასაკის ბავშვმა, ასე ან მოზრდილზე აღარა მაქვს ლაპარაკი და თავისი დღის რაციონი უნდა აწყოს აი ამ ულუფებთან დაკავშირებით. და არსებობს გარკვეული მოსაზრება, რომ თქვა თქვენ საუბრეთ გარკვეულ ჯგუფებზე, ცილოვან საკვებზე, ცხიმოვან საკვებზე, შეიძლება თუ არა მათი შერევა, იგივე აი დაბალანსებული კვება როგორ არის განანაწილებული. თქვა შეიძლება ერთდროულად რამდენიმე პროდუქტის მიღება, ხილის და თქვა წვნიანის ერთად, ან რა ვიცი, რამდენად, იმიტომ რომ განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. განსხვავებული სტატიები იწერებადია. არსებობს მეცნიერული მტკიცებულებები, ჩვენ მხოლოდ მეცნიერულ მტკიცებულებებს დავეყრდნოთ ახლა. მაგალითად, ხილი უნდა ჭამოს ადამიანმა დამოუკიდებლად და არ უნდა შეურიოს სხვა საკვებში. არ არის რეკომენდებული, არ უნდა დააყოლოს ხილი დესერტად სადილს, რაც სამწუხაროდ მიღებული არის ჩვენთან, ეს არ არის სწორი. რატომ? იმიტომ რომ ხილი გაცილებით ადვილად მონელებადი პროდუქტია, ვიდრე მაგალითად ხორციანი საჭმელი, რომელიც შეჭამა ადამიანმა და შემდეგ ამას აყოლებს ხილს, ხო? და იქ მონელებითი და ათვისების პროცესები არ მიმდინარეობს წარმატებულად და დაუშვათ აი ის რაც ჩვენ გვინდა რომ ხილიდან მივიღოთ და კარგად აითვისოს ორგანიზმს, ამას ხელი ეშლება. ნუ მონელებით პროცესებს ეშლება ხელი. წყალი მაგალითად რომელიც არის
ძალიან მნიშვნელოვანი და უნდა დალიოს ადამიანმა საშუალოდ 8 ჭიქა დღეში, ისიც არ უნდა დავაყოლოთ საკვებს. ასევე ჩაი არ უნდა დავაყოლოთ საკვებს. ახლა ძალიან კარგი პასაჟი გამახსენდა, ასე ვთქვათ, ხორციან საკვებს, რომელშიც საკმაოდ დიდი რაოდენობით რკინა შედის და უზრუნველყოფს ადამიანს რკინის მარაგით. აუცილებელია, ასე ვთქვათ, ანემიას დამძოლის საწინააღმდეგოდ არაფრის დიდებით არ უნდა დავაყალოთ ჩაი, მაგალითად, რომელიც შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, რომლებიც ბლოკავენ რკინის ათვისებას. და ასე შემდეგ, დღეს ახლა ალბათ ყველაფრის ჩამოთვლა ჩვენ გაგვიჭირდება, მაგრამ უმჯობესია, რასაკვირველია, რომ ხილი, წყალი, ჩაი, ყავა გავიბიჭნოთ ერთმანეთისაგან და სადილთან და სხვა საკვებთან ერთად არ მევირთოთ. რაც შეეხება ბალანსი, როგორ დავიცვათ, ეს არის ძალიან მარტივად შექმნილი მეცნიერების მიერ კვების პირამიდა, ასე ვთქვათ, აი ეს ნახევარ გვერდზე არის წარმოდგენილი ყველა საკვების ჯგუფი და ეს ულუფები, ხუთი ულუფა მაგალითად მარცვლეული, ოთხი ულუფა ხილი და ბოსტნეული, სამი ულუფა რძის ნაწარმი, ორი ულუფა ხორცი და ერთი ულუფა ან უფრო მცირე ცხიმები. რამდენად შესაძლებელია? აი ძალიან საინტერესოდ საუბრობთ და ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციებია, მაგრამ აი დღის განმავლობაში სკოლის მოსწავლისთვის, მაგალითად, ერთი ულუფა მარცვლეული რა არის, თქვა, ერთი ნაჯერი პურია მხოლოდ და მხოლოდ. აი დღის განმავლობაში თუ მჭირდება მე რომ ხუთი ულუფა მარცვლეულის პროდუქტი მივიღო, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ შევჭამ სამ ნაჯერ პურს, მაგალითად, დილას, შუა დღეს და საღამოს, მე ვაყოლებ სადილს, ვახშავს და საუზმეს, სამი ულუფა უკვე მერთმეული მაქვს, ხო? ერთი ნაჯერი მჭადი, მაგალითად, რომელიც სადილსა შეიძლება შეიჭამოს, ან ერთი ფინჯანი ციციბურა, მაგალითად, და ხუთი ულუფა უკვე გამოვიდა. და აი ესე ყოველდღიურად სხვადასხვა მარცვლოვანი საკვები თავისუფლად და ძალიან მარტივად შეიძლება რომ აიკრიფოს და ხუთი ულუფა მიიღოს ადამიანმა დღის განმავლობაში. მაგალითად, რა არის ორი ულუფა ცილებით მდიდარი საკვები? ერთი ცალი კატლეტი არის ერთი ულუფა. ერთი ცალი სოსისი არის ერთი ულუფა, ორი ცალი მოხარშული კვერცხი. ახლა ჩვენ შეგვიძლია გავანაწილოთ დილას მოხარშული კვერცხი ვაჯამოთ ბავშვს და დავუშვათ სადილზე ერთი ცალი კატლეტი. მას უკვე ეს ცილოვანი საკვები მიღებული აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ვიცოდეთ, რომ ცილოვანი საკვები არ არის მხოლოდ და მხოლოდ ხორცეულში. ცილოვანია მაგალითად პარკოსნები, ლობიო და თუ ხორცეული არ არის, მაშინ ალტერნატიული საკვები უნდა იქნეს გამოყენებული. იქ სადაც ადამიანი ყოველდღე ხორცეულს არ მიირთმევს, ძის ნაწარმითაც შეიძლება შეიძლება მისი ჩანაცვლება მიუხედავად იმისა, რომ ძის ნაწარმი ყოველდღე უნდა მიიღოს, მაშინ ცოტა მეტი რაოდენობით შეიძლება გამოიყენოს, რომ ცილის რაოდენობა იყოს შესაბამისი იმ დღიურ ნორმასთან. ქაბატონ თამარ, ძალიან საინტერესო ინფორმაცია, მაგრამ მინდა ცოტათ რო გვაქვს დარჩენილი და კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს შევეხო. კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ ჩვენ მსმენელებს, რომ აქ ჩვენ საუბრობთ ცხოვრების ჯანსაღ წესზე, საუბრობთ იმ ჩვევებზე, რომლებიც აუცილებლად უნდა გამოუმუშაოთ ბავშვებს და რაც შეიძლება ადრე დაბადებიდან უკეთესი იმისთვის, რომ ისინი იყვნენ ჯანმრთელები, ჯანსაღები, იმისთვის, რომ ისინი იყვნენ შრომისუნარიანები. ეს არ გულისხმობს მხოლოდ კვების კომპონენტს, ჩვენ აქ საუბრობდით დღის რეჟიმზე, გადანაწილებაზე. ძალიან მნიშვნელობა, დიდი მნიშვნელობა აქვს ფიზიკურ დატვირთვასაც, ხო? აი აქაც მინდა რომ იმაქ შეტყურა დღება, იმიტომ რომ აქაც ორი უკიდურესობა და ორი განსხვავებული მოსაზრება არსებობს, ან გარკვეულ ასაკამდე ბავშვი არ არის დაკავებული სპორტით, ან პირიქით მშობლებს გვაქვს სურვილი რომ ისინი ძალიან დავტვირთოთ და რამდენიმე სახეობაზე ერთდროულად შევიყვანოთ. აი რომელი მიდგომა არის სწორედი? ფიზიკური აქტივობა გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯანსაღი წესის პრინციპი და მხოლოდ ჯანსაღი კვება ნამდვილად არ განაპირობებს ადამიანის ჯანმრთელობას და კეთილდღეობას და თუნდაც გონებრივ განვითარებას. ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ორი ტერმინი: ფიზიკური აქტივობა და სპორტი. ეს არის განსხვავებული თემები. ფიზიკურად აქტიური შეიძლება ადამიანი იყოს და არ იყოს სპორტით დაკავებული, და ეს არის აუცილებელი, რომ ყველა ადამიანი დღის განმავლობაში მინიმუმ 1 საათი 60 წუთი იყოს ფიზიკურად აქტიური. ეს გახლავთ ასაკის მიუხედავად, დიახ, ბავშვისთვისაც და მოზრდილისთვისაც. ახლა ძალიან პატარა ბავშვები ადრეულ ასაკში ისედაც ფიზიკურად აქტიური
პოლიტიურები არიან და მოძრაობენ, ეს მათი ხასიათია, ასე ვთქვათ, მათ ვერ დასვამთ და ერთადგას ვერ გააჩერებთ. ბუნებრივი მდგომარეობა არის, მაგრამ აი მაშინ, როდესაც ისინი სკოლაში მოდიან და დაჯდებიან მერხზე და შემდეგ კომპიუტერთან, აქ აუცილებელია კონტროლი, რომ დღის განმავლობაში ეს არ არის აუცილებელი, რომ გადაბმულად ერთი საათი იყოს, 20 წუთი არ ნახევარ ნახევარი საათი, ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ იმას, რომ ბავშვი იყოს ფიზიკურად აქტიური. ითამაშოს ეზოში, იაროს ველოსიპედით, სკუტერით და ისრაელის გორგოლაჭებზე და ასე შემდეგ. ბადმინტონი ითამაშოს თუნდაც ჩოგბურთი და სხვა და სხვა. და ასევე უფროსებს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი თუნდაც საკვების სწორად ათვისების, სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესების და გონების განვითარების. ჩვენც გვინდა რომ ჩვენმა შვილმა კარგად ისწავლოს და მისი გონება იყოს, ესე იგი, ისეთი აქტიური, რომ კარგად დაიმახსოვროს, მხოლოდ ჯანსაღიკვებით ამას ჩვენ ვერ მივახცევთ. ჩვენ აუცილებლად ხელი უნდა შეუწყოთ ფიზიკურ აქტივობას. რაც შეეხება სპორტს, აქ ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ ამის დრო ჩვენ არ გვაქვს. სპორტული წრეები არის არაჩვეულებრივი, უბრალოდ იქ აუცილებელი არის ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინება, რამე თუ სპორტი ძალიან ხშირად თუ თავისებურებებს არ გავითვალისწინებ და ზედმეტ დატვირთვაც მივცემთ ბავშვს, ხელს უშლის მის ფიზიკურ განვითარებას. მაგრამ სწორად დაგეგმილი და ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინებით, ანუ როგორი ახერხემალი, როგორი კუნთი აქვს, როგორი არის მის ფიზიკური განვითარების თვისებები, ჩვენ თუ მას შეუსაბამებთ ყველა სპორტულ ღონისძიებას ასაკის მიხედვით, ეს პირიქით ხელს უწყობს ბავშვის ფიზიკურ განვითარებას. აქ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ. აი, გარდატეხის ასაკსაც მინდა შევეხოთ ძალიან მოკლედ და იმედი მაქვს, რომ თქვენ კიდევ არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და მაშინ შეგვიძლია კიდევ უფრო ვრცლად და დეტალურად ვისაუბროთ ამ თემებზე. გარდატეხის ასაკის თავისებურებანი განსაკუთრებულად მტკივნეულად ხდება ხოლმე წონის მატებასთან. აღიქვამდია, აი, ამასთან დაკავშირებით მშობლებს რა რეკომენდაციას მისცემთ და რა თქმა უნდა, გარდატეხის ასაკი გამოირჩევა იმით, რომ ძალიან აქტიურდება ჰორმონები, როგორც ვაჟის, ასევე გოგონას ხეულში, და ჩვენ როგორი წინააღმდეგობაც არ უნდა გაუწიოთ მათ გარედან, ჰორმონების აქტივობას ჩვენ ვერაფრით ვერ ვცვლით. მისი თავისებურება არის იმაში, რომ აქ ხდება ქალისა და მამაკაცის სხეულის პროპორციების უკვე ქალისთვის განკუთვნილი სხეულის ჩამოყალიბება და იქ მამაკაცისთვის განკუთვნილი სხეულის ჩამოყალიბება. ჰორმონების აქტივობით ცხიმის გადალაგება გოგონას სხეულში ხდება სხვანაირად, შესაბამისად მრგვალდება ფორმები და სხვადასხვა ორგანო სხვადასხვა ფორმას იღებს. რასაკვირველია, მისი სხეული მოზრდილობის ასაკში დალაგდება, გასწორდება და არ იქნება დაუშვათ ესეთი არაპროპორციული რაღაცა გარკვეული პერიოდის განმავლობაში, რაც მოზრდილობის ასაკისთვის არის დამახასიათებელი, გარდატეხისთვის. ასევე ვაჟებთანაც ისინი დალაგდება, მაგრამ გოგონები ამ დროს ძალიან შეშფოთებულები არიან და დამოუკიდებლად იწყებენ გარკვეული დიეტების შერჩევას და უარს ამბობენ მათთვის ძალიან მნიშვნელოვან საკვებზე, რაც მავნეა მათი ჯანმრთელობისთვის. აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ გარდატეხის ასაკში ორგანიზმი ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს თვითონ აი ამ პროცესის წარმართვისთვის, იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს დაუშვათ ეს განსხვავებული მდგომარეობა ორგანიზმის, და ამ პროცესში ორგანიზმის საკვების გარეშე დატოვება კატეგორიულად აკრძალულია. შესაბამისად, მშობლებმა აუცილებლად უნდა მიაქციონ ამას ყურადღებას, თუ გოგონას აქვს დაუშვათ ესეთი მიდრეკილება, ზოგიერთი მაგალითად მთელ დღის განმავლობაში მხოლოდ კიტრს ჭამს და წყალსვამს და მეც არაფერს არაკეთებს. ამას ძალიან ეხმარება სხვადასხვა განათლების კომპონენტი. თუ ბავშვმა იცის ჯანსაღი ცხოვრების წესის პრინციპები და იცის, რას ნიშნავს სქესობრივი გარდატეხა და მას ამის შესახებაც აძლევენ ინფორმაცია, რა პროცესია ეს, რამდენხანს გაგრძელდება და შემდეგ როგორ დასრულდება, მას ეს შიში, რომ მისი გარეგნობა დაინგრა, დაირღვა და დაუშვათ წონაში ისეთი არ არის, რაც ფიზიოლოგიურად დამახასიათებელია ამ ასაკისთვის, წონის მატება და ფორმების ცვლილება, ეს შიში მას ნამდვილად არ ექნება და უფრო სწორად შეხვდება. განათლების კომპონენტზე, იგივე თქვენ სახელმძღვანელოს თუ დავუბრუნდებით, სახელმძღვანელოში მოცემული არის ასევე სხვადასხვა ქვეითავები, ძალიან საინტერესო გმირები არიან თქვენ სახელმძღვანელოში. არის სხვადასხვა ინფორმაცია ვირუსებზე, ბაქტერიებზე, ხელის დაბანაზე. აი, ეს ის ინფორმაცია, რომელიც აი ამ სახელმძღვანელოდან უნდა მიიღოს ბავშვმა. განკუთვნილი არის დაწყებითი კლასის ბავშვებისთვის, ეს არის მეორე და მესამე კლასი. სხვადასხვა ეს გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 2011 წლიდან მუშაობს პროგრამა, იქ დამეგებული განათლების სამინისტროსთან ერთად.
და პილოტში შეირჩა ეს კლასები იმისთვის, რომ ბავშვს წაკითხვა შეძლებოდა, ესე იგი სახელმძღვანელო. და თამაშებიც არის ინტერაქტიული არის. სახელმძღვანელოში ყველა გაკვეთილში არის წარმოდგენილი ან სავარჯიშო, ან თამაში, ან გამოცანა. და აქ ისეთი სავარჯიშოებიც არის წარმოდგენილი, რომელიც ბავშვმა მშობელთან ერთად უნდა გააკეთოს და მაქსიმალურად ითვალისწინებს პროგრამა მშობლის ჩართულობას. და სწორედ აი ეს არის მნიშვნელოვანი მიდგომა, რომ დაწყებითი კლასებიდანვე იწყება ამ საკითხებზე ლაპარაკი და აქ არის საუბარი ჯანსაღწესის ყველა პრინციპზე, ჰიგიენის ჩვევის ჩამოყალიბებაზე, ხელი რატომ უნდა დაიბანოს, ბავშვს ხანდახან გეუბნებით, რომ დაიბანე ხელები, მაგრამ რატომ უნდა გააკეთოს, ეს მან არ იცის. და როგორ აუხსნათ მისთვის მისაღები რომ იყოს და გასაგები რომ იყოს, ამისთვის რაღაც მაგალითები არის საჭირო, რომელსაც ჩვენი სახელმძღვანელო ბავშვებს სთავაზობს. ნაუშვათ, ფიზიკურად აქტიური უნდა იყოს ბავშვმა, რატომ უნდა იყოს ის ფიზიკურად აქტიური, ესეც არ იცის. ესეთი გაკვეთილებიც არის აქ ჩადებული, სადაც ბავშვმა ფიზიკური აქტივობის ჩვევა ჩამოიყალიბოს და ძალიან მნიშვნელოვანია კვებითი ჩვევები ვახსენებთ ჩვენ წეღან, მაგალითად სუფრასთან როგორ უნდა მოიქცეს ბავშვი, ხელსახოცი რომ უნდა გამოიყენოს, ნაუშვათ, ხელი როდის უნდა დაიბანოს, მხოლოდ ჭამის წინ, არა, ჭამის მერეც უნდა დაიბანოს ხელი, იმიტომ რომ მას ურთიერთობა აქვს პირის ღრუსთან, საკვებთან და მერე დაუბანელი ხელებით, როდესაც მიდის და აემ ხელებით კიდევ რაღაცას გააკეთებს, ეს ასევე ხელს უწყობს ბაქტერიების გავრცელებას და მამეთა ისახება. აქედან გამომდინარე, ჯანსაღი ცხოვრების წესის ყველა პრინციპზე უნდა მივაწოდოთ ჩვენ ბავშვებს ინფორმაცია იმისთვის, რომ მათ თუნდაც ჯანსაღი კვება სწორად განახორციელოთ. და ბოლო კითხვა, თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი წიგნი არის ინტერაქტიული და ჩემი შვილის კითხვა მინდა დავსვა აქ, 6 წლის პეტრესი, საიდან გაჩნდა თუთიკო ამ წიგში? თუთიკო, ხო, ეს ჩვენი სამუშაო ავტორების, ასე ვთქვათ, მუშაობის პროცესში შეიქმნა, ასე ვთქვათ, ცხოველი შემოვიყვანეთ, ბავშვებს ძალიან უყვართ ცხოველები და საერთოდ ჩვენი დამოკიდებულება არის ესეთი, რომ არა მივმართავთ ბავშვს მის შეცდომებზე, არ ველაპარაკებით. აქ ჩვენ თუთიკო ყავს, რომელიც უშვებს გარკვეულ შეცდომებს, ხან ხელს არ იბანს, ხან არ ვარჯიშობს, ხან სწორად არ ჭამს, და აქ არის მისი მეგობარი ბუბა ბაბუ, რომელიც თუთიკოს აძლევს, შენიშნებს და ბავშვებს თხოვს, რომ დაეხმარონ მათ. და ბავშვებისთვის ეს არის არაჩვეულებრივი, ჩვენ ბავშვებს არ ვაძლევთ შენიშნებს, ასე ვთქვათ, არ გვინდა რომ ისინი უხერხულ მდგომარეობაში იყვნენ. პირიქით, ამ სახელმძღვანელოს გავლის ბოლოს ბავშვები თვითონ ხდებიან თუთიკოს მასწავლებლები, თვითონ სახელი თუთიკო ბავშვების შერჩეულია. წიგნი მთლიანად გაიტეს და ერთი წლის განმავლობაში სახელები, რაღაც სიუჟეტები მშობლებისა და ბავშვების დახმარებით შევარჩიეთ ავტორებმა და მე ვთვლი, რომ ესეთი მისაღები რომ არის ეს წიგნი ბავშვებისთვის, ეს არის თვითონ მათი დამსახურება, იმიტომ რომ მათ მიიღეს მონაწილეობა წიგნის შექმნაში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემებს შევეხეთ. გემშვიდობებით და იმედიან კვირას გისურვებთ. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9